Albert, me eti ame makarims. Kolot ak im deni khalki. Adar bavshe modi enda. Pala mitchis. Tsra apreli rai. Ra mohta. Ta ata mohta. Rashi ko sakme. Ta kolot es makarims. So kartveli bavshe izdeba. Italian patrioti. Italian ereunuli. Gznovit. Ჭიათურაში 9 აპრილის სახელობის სკვერში დღეს დაღუპულ ახსოვნას პატივი მიაგეს და საგანგებო ღონისძიება გამართეს სამრევლო სკოლის მოსწავლეებმა. დღევანდელი დღე ქართული ხალხის ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ყველა ქართველისათვის კარგად გააზრებულია და მე მგონი დღევანდელი მსვლელობა ამის ნათელი მაგალითია. ჩვენი სკოლის მოსწავლეებმა დიდი სიამოვნებით მიიღეს მონაწილეობა, აბსოლუტურად გაიაზრეს დღევანდელი დღის მნიშვნელობა და გამოხატეს თავიანთი დამოკიდებულება ჩვენი წარსულის მიმართ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და საამაყოა. ყველა ქართველი ქეთსიხრის იმ ადამიანების წინაშე და ჩვენი ვალია რომ გვახსოვდეს ისინი ყოველთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საზოგადოებაც ჩვენს ქალაქში არ ივიწყებს ამ დღეს და თავის პატივისცემას გამოხატავს იმ ღირსეული ადამიანების მიმართ. მსვლელობა სკოლიდან დაიწყო და 9 აპრილის სკვერთან დასრულდა. მსვლელობაში სასულიერო პირები, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და რიგითი ჭიათრულები მონაწილეობდნენ. დღევანდელი დღე ჩემთვის ისეთი ტკივილია, მრავალი კი არა, ვიცი რომ 90% საქართველო ვერ აღიქვამს იმას. იმიტომ რომ მე მონაწილე ვარ 9 აპრილის თვითონ. იქ ვიყავი მეოფე ქრისტეფორესთან ერთად და ეს ტკივილი გამყვება სიცოცხლის უკანასკნელ წვეთამდე. მაგრამ მე მიტომ მომედა პანაშვიდი გადავიხადე აქ, ახალგაზრდემა იცოდეს ის სისხლი რა იყო მაშინ, რომელიც დაიღვა რა იქ. ის იყო ჩვენი თავისუფლების სისხლი და აი მარადიულ ხსოვნაში ყოფილიყო თითოეული მათგანი. დღევანდელი დღე არის როგორც დიდი მწუხრის, ასევე დიდი ბედნიერების დღე. დღევანდელი დღე არის სწორედ ბოროტებაზე სიკეთის გამარჯვებით. ვიცით რომ ამ სიკეთის გამარჯვება შეეწირა უდანაშაულო ადამიანები. რამდენი დროც არ უნდა გავიდეს, რამდენი წელიც, რამდენი საუკუნეს, მათი სამაგალითო გმირება ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ყოველთვის დარჩებოდა. ჩვენ ვალდებული ვართ, რომ ყოველთვის ამ ადამიანებს პატივი მივაგოთ. ჩვენ კარგად დავინახეთ იმ პერიოდში, თუ ქართველი ხალხის ერთსულოვნებას, ერთადგომას რა შეუძლია, სწორედ ამ ერთსულოვნებით, ერთმანეთის გვერდში დგომით. აღესრულა ქართველმა ერმა ის მრავალსაუკუნოვანი ოცნება, რომელსაც ქართველი ერის დამოუკიდებლობის ამბიდან და ჩვენ ვალდებული ვართ, რომ მათ მონაპოვარს გაუფრთხილდეთ და სათუთად მოეგინოთ. სასულიერო პირებმა ღონისძიების დასრულების შემდეგ 9 აპრილს დაღუპულთა სახელზე პარაკლისი გადაიხადეს. 1989 წლის 9 აპრილმა ქართველი ერის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი როლი შეასრულა. 2 წლის შემდეგ 1991 წლის 31 მარტის რეფერენდუმზე მოსახლეობამ ხმამისცა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას და 9 აპრილს დაღუპული გმირების უკუთავსაყოფად 9 აპრილსვე სვიად გამსახურდია საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა.